იშველი მადლობა უნდა გადაგიხადოთ წლების მანძილზე გამოხატული მხარდაჭერისა და ნდობისთვის. ყველაფერს, რასაც ვაკეთებთ, განკუთვნილია ჩვენი მომავალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის. თქვენი ხედვა, იდეები, თქვენი ჩართულობა პროცესებში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ ქალაქისა და ქვეყნის აღმშენებლობაში. გქონდეთ ჩვენი მხარდაჭერის და ჩვენი თანამგზავრის იმედი. ჩვენ გვაქვს გაგებული თამაშების დაწყება ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში, ასევე ზაქარია ფორიაშვილის სახლ-მუზეუმში. ჯირების არის სამწუხაროდ შენობის გარეშე და უკვე მოზრდილია შესაბამისი სივრცე. ასევე დავაგრძელებთ სკოლების და ბიბლიოთეკების რეაბილიტაციას. პრემიერ-მინისტრს მადლობა გადაუხადოთ ბატონ ირაკლი კობახიძეს, იმიტომ რომ ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით და თანამდებობა მეგობრებო, წარმოუდგენელია, შეუძლებელია ამ მასშტაბის პროექტებზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა.